თბილისის შემდეგ ბაგა-ბაღების თანამშრომელთა გათავისუფლება მასიურ ხასიათს ქუთაისშიც იღებს. სამსახურიდან სამსახურდაკარგული თანამშრომლები აქაც პოლიტიკურ მოტივებზე საუბრობენ. თუმცა ბაღების გაერთიანებაში ბრალდებას უარყოფენ და თანამშრომელთა სამსახურიდან დათხოვნას ოპტიმიზაციას უკავშირებენ. სამსახურიდან გათავისუფლებული თანამშრომლები სასამართლოში ჩივიან. გიგა გელხვიიძის რეპორტაჟი ქუთაისიდან. ქუთაისის ბაგა-ბაღების გაერთიანებიდან გათავისუფლებული სამი თანამშრომელი სამსახურიდან დათხოვნას პოლიტიკურ მოტივებს უკავშირებს და ქალაქის მერიას ადანაშაულებს. ჩვენ ვთვლით, რომ ეს იყო აბსოლუტურად უკანონო და კანონის ფარგლებს გარეთ გასული რეორგანიზაცია. მე ამ ყველაფერს უკავშირებ იმას, რომ ვარ გიათავდორაძის მეგობარი, მყავს ძალიან ბევრი მეგობარი ნაციონალური მოძრაობიდან. სწორედ ამის გამო ჩემს მიმართ ხორციელდება წლებია პიროვნული დევნა. პოლიტიკური ნიშნით თანამდებობიდან გათავისუფლების კიდე არაერთ ფაქტზე საუბრობს ქუთაისის პირველი ბაგა-ბაღის ყოფილი ხელმძღვანელი. ზაალ ხონელიძე ადასტურებს, რომ იგი ერთ-ერთია იმ საჯარო მოხელეებს შორის, რომლებიც სამსახურიდან ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებთან სიახლოვის გამო დაითხოვეს. ის აწყობილი სისტემა, რაც ჰქონდა წლების განმავლობაში და მე პირადად მაკადოღონაძესთან ერთად და სხვა უამრავ თანამშრომელთან ერთად ვემსახურებოდით ამ საქმეს, ამ სისტემას ანგრევს შოთამურღულია, რომელიც თავისი კლანის და თავისიანების ჩანაცვლებით არის დაკავებული. თანამშრომელთა გათავისუფლებაში პოლიტიკურ ნიშნებს გამორიცხავს და მიზეზად რეორგანიზაციას ასახელებს თავად ბაგა-ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი ნანა ლორთქიფანიძე. იგი ჟურნალისტებთან საუბარში ადასტურებს, რომ უწყებაში ოპტიმიზაცია მიმდინარეობს და თანამშრომელთა შემცირების გადაწყვეტილება ზემდგომ პირებთან შეთანხმებით მიიღო. გაერთიანებაში მოხდა რეორგანიზაცია, რამაც გამოიწვია შტატების შემცირება. ჩვენ ვაკეთებთ ოპტიმიზაციას და ძალიან მალე ბაღების გაერთიანების ახალ აუცილებელ და უფრო დახვეწილ მოდელს შევქმნით. საკითხთან დაკავშირებით სამართლებრივ განმარტებებს აკეთებენ საიას ქუთაისის ფილიალში. მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნულ პირებს წარმატებით ჰქონდათ გავლილი სერტიფიცირება, გიორგი სატურიანის თქმით, შტატის გაუქმების შემთხვევაში მათი გათავისუფლება კანონის ფარგლებს არ სცდება. გასარკვევი მხოლოდ ისაა, ჩატარდა თუ არა ამ უწყებაში რეორგანიზაცია რეალურად. იყო თუ არა ეს რეალურად რეორგანიზაცია. რეორგანიზაცია ნიშნავს იმას, რომ არ არსებობს კონკრეტული ადგილი, რომელსაც ის ადგილი სადაც დასაქმებული ასრულებდა თავის უშუალო მოვალეობას. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია გაირკვეს ამ შემთხვევაში იყო თუ არა რეალურად რეორგანიზაცია და აქედან გამომდინარე არსებობდა თუ არა გათავისუფლების საფუძველი. აღნიშნულთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ ქუთაისის მერიაში. წინა რეორგანიზაციის დროს გათავისუფლებული თანამშრომლების მსგავსად ეისაძე, ღონღაძე და ნაცვლიშვილი დავის გაგრძელებას სასამართლოში აპირებენ.